და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები, ახალი დეტალები კრასნოდარის ტრაგედიაში, მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, წყალდიდობისა და კატასტროფული შედეგის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. ერთ-ერთი ვერსიით, სტიქიის მიზეზი წყალსაცავიდან წყლის გაშვება გახდა, ადგილობრივმა ხელისუფლებამ კი მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ დროულად არ გააფრთხილა. რუსეთის ყველა ქალაქში დღეს დილიდან სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშებია დაშვებული. რუსები კრასნოდარის მხარეში წყალდიდობისა და უკრაინაში ავტობუსის ავარიის შედეგად დაღუპულებს გლოვობენ. ბოლო მონაცემებით ყუბანში სტიქიას 170-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ადგილობრივი მოსახლეობა და ოპოზიცია ტრაგედიაში ხელისუფლებას ადანაშაულებენ. Прос Кубаში მოხდა დიდი ტრაგედია. ჩვენ დაღუპულებს ოჯახის წევრებსა და ახლობლებთან ერთად გვლოვობთ. ეს არის პირდაპირი შედეგი უბას უხისგებლობა და ძარცველი პოლიტიკისა, რომელსაც ქურდები და დაღლითები ბოლო წლების განმავლობაში ატარებენ. კრასნოდარის ტრაგედია მთავარი თემაა რუსულ მედიასა და ინტერნეტ ფორუმებში. აქტიურად საუბრობენ იმაზე, რომ როსნეფტის, მილსადენისა და პუტინის აგარაკის გადასარჩენად ნებერჯაევსკის წყალსაცავზე დამბა გახსნეს, რის გამოც კრიმსკი დაიტბორა. ყველაზე დიდი მსხვერპლი და ზარალი სტიქია სწორედ კრიმსკში მოყვა. Часто бывают такие дожди, всё нормально. Асети злиери цима ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ დინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, თელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. რუსეთის პრეზიდენტმა საგამოძიებო სტრუქტურებს კრასნოდარის წყალდიდობის გამოძიება დაავალა და საქმე პირად კონტროლზე აიყვანა. Трагедия очень большая. Трагедия მართლაც დიდია, როგორც დღეს უკვე ითქვა, საჭირო ამ შემთხვევის მიზეზის გამოძიება. წინასწარი შეფასებით ეს იყო ბუნებრივი მოვლენა. ამის მიუხედავად უნდა მოხდეს ღრმა ანალიზი იმისა, თუ როგორ მუშაობდა ყველა სამსახური. ეს ეხება არა მხოლოდ შეტყობინებას, არამედ ჰიდროტექნიკურ სისტემებს. უნდა დადგინდეს რა გაკეთდა, რა არ გაკეთდა და რა შეიძლება გაკეთებულიყო. Как работали все службы? გამოძიება წყალსაცავზე ავარიის ვერსიას გამორიცხავს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამინისტრო კი აღიარებს, რომ მოსახლეობა წყალდიდობის საფრთხის შესახებ სრულყოფილად არ იყო ინფორმირებული. რუსული მედიის ცნობით, წყლის მოვარდნამდე 1 საათით ადრე კრიმსკში შესასვლელი გზა ჩაიკეტა და სამაშველო ჯგუფების მობილიზაცია გამოცხადდა. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. კოფი ანანი ბაშარასაცან შეხვედრით კმაყოფილია გაეროსა და არაბთა ლიგის სპეციალური წარმომადგენელი დამასკოში სირიის პრეზიდენტთან შეხვედრას კონსტრუქციულსა და გულახდილს უწოდებს. შეხვედრის მთავარი საკითხი 6 პუნქტიანი სამშვიდობო გეგმის რეალიზაცია იყო. ანანის განცხადებით, ასაცთან ახალ შეთანხმებას მიაღწია, თუმცა დეტალები არ გაუმჟღავნებია. პარალელურად სირიაში შერაღებული დაპირისპირება არ წყდება, ხოლო დღეს სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკებას 100-ზე მეტი ადამიანი სიცოცხლე მოაწყდა. And ways and means of doing so. ჩვენ ძალადობის შეწყვეტის აუცილებლობასა და გზებზე ვიმსჯელეთ. ამ საკითხზე მივახციეთ შეთანხმებას, რომელსაც შეერაღებულ ოპოზიციასაც გავაცნობ. შეხვედრაზე ასევე ყურადღება გავამახვილე პოლიტიკური დიალოგის გაგრძელების მნიშვნელობაზე, რასაც პრეზიდენტი დაეთანხმა. კოფი ანანისა და ბაშარ ასადის შეხვედრის პარალელურად მოსკოვში სირიის ოპოზიციის წარმომადგენლები რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. ოპოზიციონერები სერგეი ლავროვთან შეხვედრით ასევე კმაყოფილები დარჩნენ. ეროვნული საბჭოს წევრების განცხადებით, რუსეთი პირობას იძლევა, რომ ბაშარ ასადის რეჟიმს მხარს არ დაუჭერს. რუსეთის პოზიცია უფრო ნათელი და განსხვავებული გახდა. მოსკოვი ასადის რეჟიმს მხარს არ უჭერს და მზად არის კრიზისიდან გამოსვლის პოლიტიკური გზა იპოვოს. ასადის პრობლემა სირიის დიდი პრობლემის მხოლოდ პატარა დეტალია. ჰააგაში ბოსნიელი სერბი გენერლის რატკო მლადიჩის სასამართლო პროცესი განახლდა. მლადიჩი 1992-95 წლებში ბოსნიაში მომხდარი გენოციდის ორგანიზებაში ეჭმიტანილი. სრებრენიცაში 8000-ზე მეტი მუსლიმანი დაიღუპა. ეს ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ სასაკლაოდ არის აღიარებული. სამხედრო ტრიბუნალის ბრალდებებს სერბი გენერალი უარყოფს. გენოციდის მოწყობაში ეჭმიტანილი 70 წლის რატკო მლადიჩი საქმის გასაცნობად დროს ითხოვს. Count 1 ვიწრე ბრალდების საკითხოს გენოციდის შესახებ. რატკო მლადიჩმა სრებრენიციაში მუსლიმანი კაცები, ბიჭები, ქალები და მოხუცები დახოცა. ეს დანაშაული მლადიჩმა 1995 წლის 11 ივლისს ჩაიდინა. რაც ახლა თქვენ წაეკითხეთ, ეს არის საზიზღარი ბრალდება ჩემს წინაამდე. მე ზუსტად უნდა წავეკითხო ეს ბრალდება და ჩემს ადვოკატებს გავაცნო, რისთვისაც თვეზე მეტი დამჭირდება. ასეთი საშინელი სიტყვები აქამდე არასდროს მომისმენია. დღევანდელ პროცესზე პირველმა მოწმემ ჩვენება მისცა. ელბედინ პასიჩმა გენოციდის დღეები ემოციურად გაიხსენა.
ხამე იყო, როდესაც დაბომბვა დაიწყეს სარდაფში ვიმალებოდით მეზობლებთან ერთად. ექვსი ოჯახი ვიყავით. სამწვარი ადამიანის გვამი იპოვეს და დამარხვა გადაწყვიტეს ცოტა ხანში. აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენს გარშემო ყველა გარდაცვლილი იყო. ისინი დახვრიტეს. დღეს ბოსნიაში, სრებრენიცაში დახოცილი 520 ადამიანის ნეშტის იდენტიფიკაცია მოხდა. ისინი 17 წელიწადის საერთო სამარხში იყვნენ. მათ ოთხშაბათს ხელ ახლა დაკრძალავენ. ზუსტად არც კი ვიცი ოჯახის რამდენი წევრი დავკრძალე. სირცხვილი მას ვინცეს საშინელება ჩაიდინა. ამ სატვირთო ავტომობილებში 15 წლამდე ბიჭების ნეშტებია დასვენებული. სულ 500 მეტი ადამიანის. ძალიან რთული პროცესი მიმდინარეობს ჰააგაში. ასევე რთული პროცესებია ბოსნიასა და ჰერცეგოვინაში. მსგავსი რამ არასდროს უნდა განმეორდეს. რატომ ლადეჩი ტექსვეწლიანი ძებნის შემდეგ 2011 წლის მაისში დააპატიმრეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სერბ გენერალს სამუდამო პატიმრობა ემუქრება.